Rajashi Nationaluri Mozdrobis majoritarobis kandidatebi tsaradgines onshe kench samjamideli gamgebeli Valerian Gavasheli iqris ambrolaushi deputati Gochainukidze tsagershikis Sergo Khabuliani kandidatebi piradat David Bakradzem daasakhela parlamentis telmjdomare Onis ambrolaurise da tsageris mtskhovreblebsat shekhta da mat jandatsvis khelmisatsdomobaze infrastrukturis gaumjobesebase da umusheurobis problemis mogvarebaze esaubra კლიანად ამ რეგიონში რომელიც წლების მანძილზე იყო ნამდვილად ერთ-ერთი მივიწყებული და მიგდებული კუთხე საქართველოში წლების მანძილზე არაფერი არ კეთდებოდა, არაფერი არ შენდებოდა, არაფერი არ იძრებოდა. ამ რეგიონში ბოლო წლების მანძილზე დაიწყო განვითარება, ბევრი რამე კეთდება, მაგრამ ბუნებრივია რომ არის ბევრი პრობლემები რომელიც ჩვენ ერთად მოსახლეობასთან ერთად უნდა მოვაგვაროთ. აინტერესებს შეხვედრა რომ გაიგოს ხალხი სათქივარი და ჩვენს გამოვხატავთ ჩვენს კმაყოფილებას, მადლიერებას იმ საკითხებში რაც გაკეთდა.